საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნა ელიტა ბრუჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით და კომპანია 3,337,499 ლარითა 60 თეთრით დააჯარიმა. საქმე ეხება სტრუქტურის მიერ შედგენილ სამართალდარღვევის ოქმს, რომლიც მიხედვით კომპანიამ პოლიგრაფიული საბეჭდი აპარატურა შეიძინა, რითაც კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს საარჩევნო ატრიბუტიკას უსასყიდლოდ უბეჭდავდა. პროცესზე ელიტა ბურჯის ადვოკატმა ორი შუამდგომლობა დააყენა. სხდომის გადადებისა და მოსამართლის აცილების თაობაზე, თუმცა არცერთი მათგანი არ დაკმაყოფილდა. ასევე წარმოადგინეს პარტიებთან დადებული ხელშეკრულებებისა და ანგარიშსწორების დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ადვოკატ სანდრო ბარამიძის განცხადებით, შეცდომით არის გამოთვლილი ჯარიმის ოდენობაც. ის გამოთვლილია არა გაწეული მომსახურების ღირებულების, არამედ შეძენილი ტექნიკის ღირებულების მიხედვით. ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში დასაჩივრებას ეკმავს. სასამართლო სხდომა 9:00 საათით გვიან დაიწყო, სასამართლო ელოდებოდა, არც დაომალას ეს ფაქტი კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რომელმაც დააგვიანა სასამართლოში, და სასამართლომ არც კითხა კონტროლის პალატის წარმომადგენელს, რატომ დააგვიანა, საპატიო იყო თუ არა ეს დაგვიანება და ასე შემდეგ. ეს მარტივი ფაქტი თავისთავად ბევრ რამეზე მეტყოლებს იმაზე, რაოდენარი კონტროლის პალატა აღმასრულებელი ხელისუფლების ნებაზე დამოკიდებული. გარდა ამისა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეპესე ელიტა ბურჯის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას ყადაღა დაადო. მაკონტროლების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უკანონო შემოწირულობის განხორციელების ფარგლებზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეპესე ელიტა ბურჯი კვლავ სამართალდარღვევაცნო. ამავდროულად ყადაღა დაადო მის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება და ადმინისტრაციული საქმის მასალები განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს წარედგინა აღნიშნულია განცხადებაში.